ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ მალევან ვეფხვაძე 95 წლის მარიამ ნიკოლაიშვილს დაბადების დღე და მარიამობა მიულოცა. ვეფხვაძის თქმით, ქრისტიან-დემოკრატების მიზანია ერთიან საქართველოში ყველა ადამიანს თანაბარი უფლება ჰქონდეს. ასევე იუბილას კდმ-ის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში ყველაფერს გააკეთებენ, რათა პენსია საარსებო მინიმუმს გაუტანებდეს. ჩვენი მთავარი გზავნილი არის პენსიონერებს დაფასება. მით უმეტეს ასე დღეს, ლამაზ დღეს, როცა ქალბატონი მარიამი დღეს 85 წლის შესრულდა, მოვედით მარიამობა დღეს, რომ მივალოცოთ დაბადების დღე და უთხრათ, რომ ამ ქვეყანაში ისეთ ქვეყანა უნდა გავაკეთოთ, რომ დემოკრატიული ქვეყანა იყოს, ქრისტიანული ქვეყანა იყოს, სადაც აი ესეთი ხალხი იქნება დაფასებული. ძალიან გახარებული ვარ თქვენი მობრძანებით, თქვენი სტუმრობით. ასე გისურვებ ძალიან ჯანმრთელობას და სიხარულს და წინსვლას.